საქართველო უკვე არის მსოფლიო საფეხბურთო ზეიმის ნაწილი ამ კამპანიის ფარგლებში. FIFA-ს მსოფლიო ჩემპიონატი და Coca-Cola უკვე ათწლეულებია განუყოფელი პარტნიორები არიან. მსოფლიო ჩემპიონატი მისი ისტორიითა და ემოციებით Coca-Cola-ს გარეშე არის წარმოუდგენელი, ისევე როგორც Coca-Cola-ს გლობალური საფეხბურთო კამპანიები FIFA-ს გარეშე. ეს არის პარტნიორობა, რომელიც მილიონობით გულშემატკივარს მთელს მსოფლიოში აერთიანებს და ფეხბურთის სიყვარულს დაუვიწყარ გამოცდილებად აქცევს. ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატის მიმდინარეობისას კომპანია Coca-Cola Bottlers Georgia გულშემატკივრებისთვის საქართველოში განსაკუთრებულ საფეხბურთო ზეიმს ქმნის. მსოფლიო ბრენდმა FIFA-ს გლობალური პარტნიორები Kia და McDonald's-ი საქართველოში გააერთიანა იმისათვის, რომ ფეხბურთის გულშემატკივრებს დაუვიწყარი ემოცია, გამორჩეული პრიზები და მრავალფეროვანი აქტივობები შეთავაზოს. ეს უნიკალური თანამშრომლობა მომხმარებელს შესაძლებლობას აძლევს მსოფლიო ჩემპიონატის პარალელურად მიიღოს სრულად ახალი გამოცდილება და თავად გახდეს წლის ყველაზე მასშტაბური საფეხბურთო მოვლენის ნაწილი. გრანდიოზული კამპანია, რომელიც ფეხბურთის მოყვარულებს აერთიანებს 1 ივნისიდან 18 ივლისის ჩათვლით მომხმარებელს შესაძლებლობას აძლევს Coca-Cola-ს მასშტაბურ საპრიზო კამპანიაში ჩაერთონ და ისეთი გამორჩეული პრიზები მიიღონ, რომელიც ემოციებით ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატის მასშტაბს შეესაბამება, მომხმარებლის ცხოვრების ხარისხზე ახდენს გავლენას და მათთვის კომფორტს ქმნის. რატომ ირჩევენ და ყიდულობენ მომხმარებლები Coca-Cola-ს? გარდა იმისა, რომ Coca-Cola მსოფლიოში ყველაზე ცნობილი და ხარისხიანი ბრენდია, ასევე კომპანია მუდმივად ცდილობს ადამიანების ყოველდღიურობა უფრო სასიამოვნო და კომფორტული გახატოს. სწორედ ამ მიზანს ემსახურება მიმდინარე მასშტაბური საპრიზო კამპანიაც, რომელიც მომხმარებელს უნიკალურ შესაძლებლობას აძლევს ფეხბურთის სიყვარულთან ერთად ცხოვრების ხარისხიც გაიუმჯობესონ. კამპანიაში მონაწილეობის მიღების წესები მარტივია. მომხმარებლებმა უნდა შეიძინონ Coca-Cola კლასიკი, Coca-Cola Zero, Fanta ფორთოხალი ან Fanta ბროწეული ყვითელი თავსახურით. ბოთლის ეტიკეტზე დატანილი QR კოდის საშუალებით გადმოწერონ აპლიკაცია Coca-Cola Rewards Georgia და შემდეგ ამავე აპლიკაციაში თავსახურის ქვეშ მოთავსებული 10 ნიშნა კოდი შეიყვანონ. თითოეული შეყვანილი კოდი გათამაშების ერთი ბილეთია. გრანდიოზული ფინალი გამარჯვებულები 2026 წლის 19 ივლისს 20 საათზე პირდაპირ ეთერის ფორმატით სპორტული მაუწყებლის სეტანტას სატელევიზიო და ციფრულ პლატფორმებზე, ასევე Coca-Cola Bottlers Georgia-სა და Kia Georgia-ს Facebook Live-ის მეშვეობით გამოვლინდებიან. FIFA-სა და Coca-Cola-ს გრანდიოზულ საპრიზო კამპანიას ხუთი გამარჯვებული ეყოლება. პირველი გამარჯვებული 5000 ლარიანი სამოგზაურო ვაუჩერით, მეორე გამარჯვებული 10,000 ლარიანი სამოგზაურო ვაუჩერით, მესამე გამარჯვებული Sony ტელევიზორისა და PlayStation 5-ით დაჯილდოვდება, მეოთხე გამარჯვებული გამინგ კომპიუტერის კომპლექტით და მეხუთე გამარჯვებული სრულად ახალი ელექტროავტომობილის Kia EV6-ის მფლობელი გახდება. ეს მართლაც უმნიშვნელოვანესი პრიზია. Kia EV6 მთავარი პრიზი, რომელიც მომავლის მართვის გამოცდილებას გვთავაზობს. ეს არის მართლაც უმნიშვნელოვანესი პრიზი, თანამედროვე ელექტრომობილების ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მოდელი. ეს ავტომობილი არ შექმნილა ადაპტირებული ბენზინის მანქანის საფუძველზე, არამედ ის თავიდანვე მხოლოდ ელექტროპლატფორმისთვის შეიქმნა, რაც ამ ავტომობილს აძლევს საშუალებას უფრო მეტი კომფორტის, ეფექტურობის და სივრცის ფლობის. საკმაოდ საინტერესო ამ შემთხვევაში მაჩვენებლებია ამ თვალსაზრისით, ცხადია თავის ელეგანტურ დიზაინთან ერთად. ამ თვალსაზრისით მომხმარებლებს ჯამში მუდმივად ექნებათ შესაძლებლობა Coca-Cola-ს აპლიკაციაში დაგროვებული ქულები მრავალფეროვან და მათთვის სასურველ ვაუჩერებში გადაცვალონ. კიდევ ერთხელ მათ შორის McDonald's-ის მინი თამაშებში შეუძლიათ იყვნენ ჩართულები. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ვქმნით დაუვიწყარ მომენტებს Coca-Cola-სთან ერთად და Coca-Cola გვაძლევს ამის საშუალებას, რომ გავხდეთ ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატის განსაკუთრებული ისტორიის ნაწილი. მართლაც შეიძლება ითქვას, რომ Coca-Cola გვაძლევს შესაძლებლობას ვიყოთ ჩართული ემოციურად ბევრი კუთხით, ბევრი თვალსაზრისით, სწორედ ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატის მიმდინარეობის ნაწილში. ამ თვალსაზრისით, ცხადია, ჩვენ კიდევ ერთხელ ვუერთდებით და სიამოვნებით მივიღებთ მონაწილეობას, სიამოვნებით გამოვიყენებთ ამ შესაძლებლობას. Coca-Cola-ს და FIFA-ს მსოფლიო ჩემპიონატის პარტნიორობა უკვე მრავალ წელს ითვლის. Coca-Cola მსოფლიო. ჩემპიონატის ოფიციალური პარტნიორი 1978 წელს გახდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ოფიციალური პარტნიორობა და მეგობრობა უკვე 48 გრძელ წელს ითვლის. 2026 წლის მსოფლიო ჩემპიონატი ყველაზე გრანდიოზული და საინტერესო იქნება სამი მასპინძელი ქვეყნით, რომელიც არის შეერთებული შტატები, კანადა და მექსიკა. რაც იმას ნიშნავს, რომ ვნახავთ კიდევ უფრო მეტ მატჩს, კიდევ უფრო ბევრ გულშემატკივარს და კიდევ უფრო მეტ თამაშს. ესეთი ისტორიული ფაქტის და ღონისძიების აღსანიშნავად Coca-Cola Bottlers Georgia-მ დაანონსა ყველაზე დიდი სასპონსორო კამპანია და სარეკლამო კამპანია, რომელიც მოიაზრებს ყველაზე დიდ გათამაშებას და გათამაშებაში რეალურად მომხმარებელს შეუძლია მიიღოს ისეთი გრანდიოზული პრიზები, რომელიც ესეთ ისტორიულ ღონისძიებას შეესაბამება. რეალურად Coca-Cola-ს გუნდი ყოველთვის ცდილობს, რომ მიუხედავად იმისა, ესეთი დიდი გრანდიოზული და ყველასთვის საყვარელ ბრენდისთვის ვმუშაობთ, როგორც არის Coca-Cola, მიუხედავად ამისა, ჩვენ მომხმარებელს შევთავაზოთ ყოველდღიური სიახლეები, გავუხალისოთ დღე ყოველდღიური სიახლეები და აუ, მგონი ცოტა აურიე, ხო? კი. მიუხედავად იმისა, რომ Coca-Cola არის ბრენდი, რომლისთვის ყველასთვის ცნობილია და ყველასთვის საინტერესო და სახალისო არის, ჩვენი გუნდი ყოველთვის ცდილობს, რომ შევთავაზოთ მომხმარებელს ყოველდღიური სიახლეები, საინტერესო ღონისძიებები, გათამაშებები, რომლებიც ამ ყოველდღიურ ცხოვრებას კიდევ უფრო სახალისოს და საინტერესოს გახდის. ყოველივე ამას რეალურად ეხმაურება ჩვენი მიმდინარე გრანდიოზული საპრიზო კამპანია. კამპანიაში მონაწილეობის მიღება ძალიან მარტივი არის, მომხმარებელს შეუძლია შეიძინოს Coca-Cola კლასიკური, უშაქრო, ფანტა ბროწეული და ფანტა ფორთოხალი, უკვე ფანტაც ჩაერთო ჩვენ საპრიზო გათამაშებაში და აღმოაჩინოს თავსახურის ქვეშ დატანილი 10 ციფრა კოდი, რომლის აპლიკაციაში შეყვანის შემდეგ უკვე მიიღებს გათამაშების ერთ ბილეთს. რეალურად ყოველი შეყვანილი 10 ციფრა კოდი ერთი გათამაშების ბილეთი არის და ამავდროულად ყოველ შეყვანილ კოდზე მომხმარებელი აგროვებს ქულებს, რომლის გადაცვლა შეუძლია ნებისმიერ მომენტში სასაჩუქრე ვაუჩერებში, როგორც საპრიზო კამპანიის მიმდინარეობის პერიოდში, ასევე საპრიზო კამპანიის დასრულების შემდეგ ნებისმიერ მომენტში. გათამაშების გრანდიოზული პრიზების გამოვლენის ცერემონია გაიმართება 19 ივლისს, პირდაპირ ეთერში საღამოს 8 საათზე. აქ უკვე სეტანტა სპორტსის როგორც ციფრულ პლატფორმა და სატელევიზიო პლატფორმაში გამოცხადებიან გამარჯვებულები, ასევე Coca-Cola Bottlers Georgia-ს და Kia Georgia-ს Facebook გვერდზე ლაივ ტრანსლაციის მეშვეობით. ალბათ ყველას აინტერესებს რა არის ჩვენი გრანდიოზული და მთავარი პრიზები. აქ რეალურად უკვე Kia-ს გუნდი არის ჩართული აქტიურად და მთავარი გრანდიოზული პრიზი არის სრულიად ელექტროავტომობილი Kia-სგან, რაც არის Kia EV7 G-Line მოდელი. ალბათ ეს იქნება ყველაზე გრანდიოზული და მოთხოვნადი პრიზი. პარალელურად დაგეგმილი გვაქვს ძალიან ბევრი სიახლე და გათამაშება, მინი თამაშები აპლიკაციაში, რომელზეც შეუძლია ყველას ჩაერთოს და ყველას გამოვლინდეს და დასაჩუქრდეს. მაგალითად, McDonald-ის გუნდი გამოავლენს ყოველკვირეულად სამ გამარჯვებულებს, აპლიკაციაში მიმდინარეობს მინი პრიზები და მინი თამაშები, რომლის მეშვეობითაც ყველა მომხმარებელს შეუძლია ლიდერბორდში დაიკავოს ყველაზე მაღალი ადგილი და დასაჩუქრდეს. სეტანტა სპორტსის გუნდი ყოველდღიურად 12 საათზე კითხვას გამოავლენს, რომელსაც ყველაზე მეტი დაგროვილი სწორი პასუხის მომხმარებლები მიიღებენ გათამაშებას და შესაბამისად პრიზებს. რეალურად ძალიან ბევრი სიახლე და საინტერესო მოვლენები არის დაგეგმილი და ყველას მოვუწოდებ, რომ ჩაერთოს ესეთ აქტიურ ღონისძიებაში. დღეს, როდესაც ბაზარზე ბევრი მსგავსი კარგი შეთავაზება არსებობს, განსხვავებას ქმნის ის გამოცდილება, რომელსაც ავტომობილის შეძენისა და ფლობის განმავლობაში ვთავაზობთ მომხმარებელს. Kia საქართველო ნამდვილად ქმნის საქართველოს ბაზარზე ფლობის განსხვავებულ გამოცდილებას. ჩვენი მთავარი ღირებულებაა სანდოობა, გამჭვირვალობა და მომხმარებელზე ორიენტირებული მიდგომები. გვინდა და ვცდილობთ, რომ Kia საქართველოსთან ურთიერთობის ყოველი ეტაპი იყოს მარტივი, გასაგები და სასიამოვნო. ამ ზაფხულის ერთ-ერთი მთავარი სიახლეა ჩვენი Coca-Cola-სთან პარტნიორობა. Kia გლობალურად მსოფლიო ჩემპიონატის ოფიციალური პარტნიორია უკვე წლებია და ერთ-ერთი მთავარი გლობალური პარტნიორია ასევე Coca-Cola. სწორედ ამ საერთო ღირებულებებმა გაგვაერთიანა და საქართველოში ჩვენს მომხმარებლებს ვთავაზობთ უნიკალურ შესაძლებლობას მოიგონ ევროპის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და აღიარებული სრულად ელექტრომობილი Kia EV6. ეს პარტნიორობა მხოლოდ ამ ავტომობილის გათამაშებით არ შემოიფარგლება და ჩვენი თანამშრომლობის ფარგლებში მომხმარებელს ვპირდებით ბევრ სიახლეს და სასიამოვნო გამოცდილებას. ერთ-ერთი მათგანი იყო სწორედ მსოფლიო ჩემპიონატის გახსნის საღამო, სადაც შევკრიბეთ Kia-ს ავტომობილის მფლობელები, პარტნიორები და მეგობრები და ამ საღამომ კიდევ ერთხელ დაგვანახა, რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანების საერთო ემოციისა და შთაგონების ირგვლივ გაერთიანება და რომ მთავარ ღირებულებას სწორედ მსგავსი გამოცდილებები ქმნის. ჩვენც ვცდილობთ, რომ მსგავსი გამოცდილებების შექმნით მომხმარებლებისთვის ვიყოთ ბაზარზე უპირატესი. მართლაც ვხედავთ, რომ Coca-Cola გვაძლევს შესაძლებლობას სხვა ემოციური მუხტი მივიღოთ მსოფლიო ჩემპიონატიდან. კიდევ ერთხელ, ამ შემთხვევაში ჩვენ ქართველ ფეხბურთელებს ვერ ვქომაკობთ, მაგრამ. Coca-Cola აი ამ თავისი გრანდიოზული გათამაშებით, აი ამ გლობალური კამპანიაში საქართველოს ჩართვის შესაძლებლობით გვაძლევს მართლაც იმ დაუვიწყარ ემოციას, რომელიც შეგვიძლია მივიღოთ მსოფლიო ჩემპიონატიდან. მადლობა ამისთვის Coca-Cola-ს, აი ამ შესანიშნავ პრიზებთან ერთად და რა თქმა უნდა, მაქსიმალურად თითოეული ჩვენგანი Coca-Cola-ს აქტიური მომხმარებელი ყველა აქტიურად ვერთვებით ამ კამპანიაშიც. დღეს კი ბიზნეს ინსაიდერი ამით დასრულებულია. ეკონომიკისა და ბიზნესის მთავარი სიახლეები თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს ვებგვერდზე Business Insider G. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით.